დღეს არის თარიღი, რომელიც ცხადყოფს, რომ პოლიტიკური გაერთიანება ქართული ოცნება, როგორც პოლიტიკური პარტია და ამავე დროს როგორც კოალიცია სახელისუფლებო, ითვლის თავისი არსებობის სამ წელიწადს და შესაბამისად გაერთიანებული დემოკრატიული მოძრაობა უფლებამოსილია გააკეთოს, ასე ვთქვათ, გარკვეული ანალიზი და შემაჯამებელი ანალიზი გაკეთდა სწორედ გუშინ, ქალბატონ ნინო ბურჯანაძის მიერ, გაკეთდა აქცენტები ყველა იმ მნიშვნელოვან საკითხზე, რომელიც დაპირების დონეზე ჟღერდა ჯერ კიდევ 2012 წლის 1 ოქტომბრამდე წარმოებულ საარჩევნო კამპანიაში ქართული ოცნების მხრიდან, რომელშიც უნდა გითხრათ, რომ მეც მიწევდა გარკვეულწილად მონაწილეობის მიღება როგორც საქართველოს პარლამენტის წევრს, მიუმხრობელ წევრს, რომელიც, რა თქმა უნდა, გულშემატკივარი იყო ახალი პოლიტიკური ძალის გაჩენისა და იმ ტირანის დამარცხებისა, რასაც ნაციონალური მოძრაობა ერქვა. სამწუხაროდ, მე აი შემიძლია გითხრათ, რომ ვერც კი შემიძლია თვალი გაუსწორო, არც კი შემიძლია გაუსწორო თვალი აი იმ ობიექტივს, რომელშიც ახლა მე ვიცხირები და მიმართავ ჩემს საზოგადოებას. გამომდინარე იქიდან, რომ ძალიან ბევრი დაპირება აღმოჩნდა, ფუჭი აღმოჩნდა, არამართალი და აღმოჩნდა შორს იმ რეალობისგან, რომელშიც დღეს ჩვენ სამწუხაროდ აღმოჩნდით. მაგრამ მაინც უნდა აღინიშნოს, რომ ორი უმთავრესი ბურჯი, რასაც დაემყარა ნდობა საზოგადოებისა ქართული ოცნების მიმართ, ეს გახლდათ ერთის მხრივ საგარეო პოლიტიკური პრიორიტეტები და რუსეთის ფედერაციასთან სრულ მასშტაბიანი, სრულ, ასე ვთქვათ, სრული მოცულობით ურთიერთობების აღდგენა და იმ კონფლიქტის აღმოფხვრა და მათ შორის დეოკუპაციის კონცეფციის შემუშავება, რასაც უნდა უზრუნველეყო საქართველოს როგორც დამოუკიდებელი სუვერენული სახელმწიფოს განვითარების ძლავრი ბერკეტები, ხოლო მეორეს მხრივ ეს გახლდათ სამართლიანი სამართლებრივი გარემოს აღდგენა და როგორც ბანალურად არ უნდა ჟღერდეს, მაგრამ ფაქტია, რომ ის აუცილებლად გადიოდა იმ დანაშაულებრივი სინდიკატის პირების, მათ შორის მაღალი პოლიტიკური თანამდებობის პირთა პასუხისგებაში მიცემაზე, რომელიც მხოლოდ ერთი, ორი ან სამი ოდიოზური ფიგურით არ უნდა შემოფარგლულიყო, რა ფაქტის წინაშე ჩვენ სამწუხაროდ დავდექით დღევანდელ დღემდე. და მე აღარ მინდა ახლა მოვახდინო ამ თემის უტრირება, თუმცა არ შეიძლება, რომ მართლაც კომიკური ხასიათის ფარგლებში არ გავიხსენოთ ვაშლი საჭრელი დანის დარით მიყენებული სხეულის დაზიანებისთვის წაყენებული უშედეგო ბრალი, რომელმაც თავი ვერ დაიჭირა, ადამიანის ძევლად აყვანა, თავისუფლების უკანონო აღკვეთა, თანამშრომლების წამების ფაქტები, რომლებმაც ასევე სამწუხაროდ თავი ვერ დაიჭირა, გენერალური შტაბის უფროსის, გაერთიანებული შტაბის უფროსის პასუხისგებაში მიცემა, რომელიც იმით დამთავრდა, რომ ეს ადამიანი საბოლოოდ გამართლდა და სრული მარიაბილიტირებელი, ასე ვთქვათ, გარემოებები ჩაიგდო ხელში, რამაც ქართულ ოცნებას კი არ დაარტყა რეალურად, არამედ სახელმწიფოს დაარტყა და ჩვენი სახელმწიფოებრიობის არც დაარტყა თავისთავად, იმიტომ რომ როდესაც გაუაზრებელი, არამომზადებული, არასრულყოფილი ბრალდებით წარსდგება სახელმწიფო და მას, რა თქმა უნდა, ფორმალურად მხარს უჭერს პროკურატურა, თორე ეს არის სახელმწიფოს მხრიდან წარდგენილი ბრალი და ასეთი მნიშვნელოვანი თანამდებობის პირები აი ამ კონკრეტული ბრალის ფარგლებში მართლდებიან, ეს როგორც მინიმუმ პოლიტიკური პასუხისმგებლობის საკითხს უნდა აყენებდეს მართლ უმრავლესობაში იმ პირების მიმართ, რომლებიც ბრალს მხარს უჭერდნენ, რომლებიც პოლიტიკურ მხარდაჭერას უცხადებდნენ ამ საკითხებს, რომლებიც გვარწმუნებდნენ, რომ ეს ყველაფერი იყო ლეგიტიმაციის ფარგლებში. და ამასთან, ასე ვთქვათ, დაწყებული კოაბიტაციის პროცესი, რომელიც იყო გარედან თავსმოხვეული, ბუნებრივია, მაგრამ რასაც ძალიან მშვიდად შეხვდა ქართული ოცნება და გვაწყნარებდა და გვამშვიდებდა, რომ ეს მხოლოდ გარემოხმარების პოლიტიკური აქტია და რომ ყველაფერი კარგად იქნება და რომ ისინი ყველა ღონის იხმარენ იმისთვის, რომ სამართლიანობა აღადგინონ ქვეყანაში და რაც ფაქტიურად კრახით დასრულდა. გავახსენებ საზოგადოებას მაინც, რომ ისეთი მნიშვნელოვანი საკითხები, როგორიც იყო სახელმწიფო კომისიის შექმნა კანონიერ ძალაში შესული გადაწყვეტილებების გადახედვის მიზნით, ძირშივე კრახით დასრულდა გამომდინარე იმ სრულიად უპასუხისმგებლო განცხადებისა, რომელიც თავის დროზე იუსტიციის დღევანდელმა მინისტრმა გააკეთა და რომელიც გულისხმობდა თურმე იმას, რომ ხაზინაში თანხების უქონლობის გამო და დეფიციტის გამო ბიუჯეტში, ესე იგი, ვერ განხორციელდებოდა მატერიალური, მორალური და ფიზიკური ზიანის ნაწილში გათვალისწინებული თანხების ანაზღაურება.
და ბოლოს თქვენ წარმოიდგინეთ, რომ შემოიფარგლნენ იმით, რომ შექმნეს რაღაცა გარკვეული ტიპის მცირე ზომის, ასე ვთქვათ, მასშტაბის დეპარტამენტი, რომელმაც მხოლოდ საპილოტე 4 პროექტის, ანუ 4 საქმის გადახედვა უზრუნველყო, ესეც იმისთვის, რომ სტატისტიკაში მათ ჩაეწერათ, რომ რაღაცა გააკეთეს. ამ დროს მაინც მინდა შევახსენო, იმიტომ რომ საზოგადოებას უყვარს არგუმენტებით და ფაქტებით საუბარი, რომ 18900-მდე განცხადება შევიდა საქართველოს მთავარ პროკურატურაში სამართლიანობის აღდგენის მოტივით და მათ შორის 750 კონკრეტულად ეხებოდა ქონების წართმევის უპრეცედენტო ფაქტებს. არც ერთი ფაქტი, არც ერთი შემთხვევა არ გავდა სხვა მეორე სხვა შემთხვევას და ძირითადად საკითხი ეხებოდა უძრავი ქონების ექსპროპრიაციას, ანუ ჩამორთმევას, უკანონო წართმევას, მატერიალური აქტივების უკანონო დაყადაღებას და შემდგომში ღამის 3 საათზე და დილის 4 საათზე ნოტარიუსების საშუალებით ამ ქონებების გადაფორმებას და შემდგომში გაყიდვას, რათა კეთილსინდისიერის შემძენის ფაქტორის გათვალისწინებით ვიღაცას თავი დაეცვა შემდგომში ასეთი ყაჩაღური ქმედებებისაგან და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს რო იყოს 2 და 3 შემთხვევა, ამ შემთხვევაშიც კი არ ეპატიება ხელისუფლებას ინერტულობა და ასეულობით შემთხვევაზეა ლაპარაკი. ყური გაცვდა უკვე, როცა ჩვენ ვამბობთ 18000 განცხადება, მათ შორის 750 ქონების წართმევის ფაქტთან დაკავშირებით, ეს უკვე რაღაცა აღარ აღიქმება რეალობად და მართლაც ზომბირებულია უკვე საზოგადოება. საზოგადოება დაიღალა ამდენი ტყუილით, ამდენი სიცრუით, ამდენი თვალში ნაცრის შეყრით, მოდით ესე ვთქვათ, და რეალურად ჩვენ დღეს მაგალითად 2 ოქტომბერს, როდესაც ლარის დაბადების დღეა და ლარი 20 წლისთავია დღეს ლარის, ასე ვთქვათ, არსებობისა და ხვდებით, ну, აი, გაპარტახებული ხაზინით ფაქტიურად დევალვირებული ლარით და სერიოზული ფინანსური და ეკონომიკური კრიზისით. მაშინ, როდესაც იგივე ამ ლართან დაკავშირებით ძველ თემას რომ დაუბრუნდა, კეთდებოდა არა ორაზროვანი განცხადებები, რომ ეროვნული ბანკის მმართველი ბატონი ქადაგიძე უშუალოდ გვევლინება საბოტაჟის წამომწყებად ქვეყნის ეკონომიკური განვითარების წინააღმდეგ და რომ ეს პირდაპირ იყო პოლიტიკური დაკვეთა, რომელსაც ასრულებდა ბატონი ეროვნული ბანკის მმართველი თუ პრეზიდენტი. იმარა თუ კი ასეთი ბრალდება არსებობდა პოლიტიკურ დონეზე და ჩვენ ხედავდით, რომ პარლამენტის არაერთი კომიტეტის თავმჯდომარე, პარლამენტის სპიკერატში კეთდებოდა არაორაზროვანი განცხადებები ამ მიმართულებით, მაშ რაღაც უცდიდა საქართველოს მთავარი პროკურატურა. მაშ რატომ ყონდებოდა მაგალითად გამოძიების დაწყება ასეთი საბუტაჟის ფაქტებთან დაკავშირებით? სამაგერად მე შეგახსენებთ პატუცემულო ტელემაყურებლებო და პატუცემულო ჟურნალისტებო თქვენ, რომ ჯერ კიდევ 2011 წლის 7 ოქტომბრის შემდგომ, როდესაც ბატონმა ბიძინა ივანიშვილმა შემოდგა პოლიტიკაში ფეხი, პირველი მოქმედება, რაც ამ ადამიანის წინააღმდეგ და მისი საბანკო აქტივების წინააღმდეგ იქნა განხორციელებული, იყო მისი თანხის გატაცება, ასე ვთქვა, და მისი თანხის მიტაცება ერთ-ერთი ბანკიდან. გახსოვთ თქვენ, რომ პირდაპირ განხორციელდა სპეცოპერაცია საქართველოს ბანკში იმ თანხებთან დაკავშირებით, რომელსაც ფლობდა ბატონი ბიძინა ივანიშვილი და რომელიც მითვისებული იქნა შემდგომში გარკვეული ხნით. და ამაში პირდაპირ ზდებდა მაშინდელი ოპოზიცია ერთხმად ბრალს ეროვნული ბანკის პრეზიდენტს და მის ხელმძღვანელობას. ჩვენ მაშინ ჩავატარეთ კიდევაც სხდომა საქართველოს პარლამენტში და მიუხედავად იმისა, რომ ბატონი ნოდარ ჯავახიშვილი, რომელიც იქ ესწრებოდა ამ ფაქტს და პირდაპირ აღშფოთებას ვერ მალავდა ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მხრიდან გამოხატული აი ესეთი არამართლზომიერი, ძალიან რბილად ვთქვა, დამოკიდებულების გამო, მოვიდნენ რა ხელისუფლებაში ქართული ოცნება და იგივე ბატონი ნოდარ ჯავახიშვილი. რადგანაც ამ ფაქტებს აღარ იხსენებენ და ამ ფაქტებთან დაკავშირებით გამოძიების დაწყებას მიუხედავად იმისა, რომ არავითარი ხანდაზმულობის ვადები ამასთან მიმართებით არ არსებობს, არ იხსენებენ და არ აინტერესებს. რომ დაუბრუნდეთ ისევ იმ საკითხს, რასაც თავიდან შევეხეთ და მოგახსენეთ, რომ ორი მდგენელი, ხო, აი სამართლიანი სამართლებრივი გარემო, რომელიც იყო დაპირებული და აუსრულებელი პოლიტიკური პირობა და რომელზეც ძალიან მოკლედ ვისაუბრე, მაგრამ სრულიად გასაგებად იმისთვის, რომ ზედმეტი საუბრით არ გადავღალოთ ჩვენი ტელემაყურებელი და მეორე გახლავთ რუსეთის ფედერაციასთან პირდაპირი მოლაპარაკებების გზით პოლიტიკური ვითარების დასტაბილურება, რაც რა თქმა უნდა გულისხმობს, აუცილებლად გულისხმობს დეოკუპაციის კონცეფციის განვითარებას და შეთავაზებას საკუთარი საზოგადოებისა და რუსეთის ფედერაციისთვის. ამ მიმართულებითაც თქვენ ძალიან კარგად ხედავთ, რომ ყოველი დაპირება აღმოჩნდა ცრუ და ამაო. ერთი ნაბიჯიც კი არ არის გადადგმული იმისკენ, რომ რუსეთის ფედერაციის პოლიტიკურ ხელმძღვანელობას ჩვენი პოლიტიკოსების აი ეს კოჰორტა, რომელსაც დღეს ხელისუფლება ქვია,
დამსხდარიყვნენ, დაეწყოთ ეს დიალოგი და რაღაცა გარკვეული ფასი განსაზღვრულიყო ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობისა, ინტერესები გამოკვეთილიყო რუსეთის ფედერაციისა, ინტერესები გამოკვეთილიყო ჩვენი სახელმწიფოსი, რომლის საზღვრის 32% არ არის დემარკირებული დღესაც, მინდა გითხრათ, და ეს საკითხი ასევე უმწვავესად დგას რუსეთ